12 წლის ვიყავი, როდესაც დედაჩემს პირველად უთხარი, რომ რინოპლასტიკა მინდოდა. აი სარკეშიც რო ვიყურებოდი, პროფილი ჩემი არ მომწონდა, რადგან დიდი მეჩვენებოდა ჩემი ცხვირი. ყველა მეუბნებოდა, რომ პატარა ცხვირი გაქვს და ნორმალურიაო, მაგრამ ანუ კეხი არ მომწონდა ჩემი. პროფილის სურათებს საერთოდ ვერ ვიღებდი, რადგან კეხი მაკომპლექსებდა. და ამიტომ გადავწყვიტე რინოპლასტიკა გამეკეთებინა. სანამ ექიმს ვიპოვებდი, დიდი გზა გავიარე. ვეძებდი თავიდან საქართველოში ექიმებს. შემდეგ ნაცნობმა გვირჩია, რომ თურქეთში წადითო. გვირჩიეს ემრაჰ გოქსალი და რომ მივედით, მშვიდად დავჯექით და ავიხსენე ყველაფერი. კეხის, რა თქმა უნდა, მოშორება და უბრალოდ აი სულ ოდნავ აწევა. ეს იყო ჩემი მოთხოვნები, მეტი არაფერი. უფრო დიდი შიში მქონდა არა ოპერაციაზე, არამედ შედეგზე, რომ აი შეიძლება არ მომეწონოს და ასე შემდეგ, მაგრამ თქვა რომ შენ მოგიხდებაო მხოლოდ ბუნებრივიო და მენდეო და მე გავაკეთებო ისეც, როგორიც შენ გინდაო. ახსნას ასევე, რომ ეს თანამედროვე მეთოდით კეთდებოდა, ანუ შიგნიდან არანაირი გაჭრით და შეშუპებაც არ იქნებოდა. და ვენდე და მართლაც გამოვიდა ისეთი, როგორც მინდოდა. ნარკოზიდან რომ გამოვედი, თაბაშირი მქონდა 10 დღის შემდეგ, რომ მომიხსნა ეს თაბაშირი, უკვე ჩანდა შედეგი. საერთოდ არ მქონდა სილურჯეები, მხოლოდ ოდნავ შეშუპება მქონდა. ისიც ჩაცხრა ძალიან მალე. კიდევ ერთი შიში იყო ის, რომ ნაოპერაციები ცხვირი გამოჩნდებოდა და მეხვდებოდა ყველა, რომ ოპერაცია გაკეთებული მქონდა, მაგრამ არანაირად არ ჩანს, რომ ოპერაცია გაკეთებული მაქვს. პირველი ემოცია სარკეში რომ ჩავიხედე, გავაცდი, ანუ ვერ წარმოვიდგინე, რომ ასეთი კარგი იქნებოდა შედეგი და ვერ ვიცანი ჩემი თავი. ახლა უკვე შეჩვეული ვარ. 4 თვე გავიდა უკვე ოპერაციიდან. საერთოდ არანაირი კომპლექსი არ მაქვს, რადგან უკვე მეც მომწონს ჩემი ცხვირი და პროფილიც. და უფრო ვცდილობ, რომ ახლა უკვე პროფილით დავდგე. პროფილით ფოტოები გადავიღო. ვიზუალი უკვე რო შემიცვალა, თვალებში დაბრუნდა ეს ბედნიერება და სიხარული, რომელიც აი ამ წლების განმავლობაში მინდოდა და აი რო ვუყურებდი სოციალურ ქსელებში, რომ აი გაკეთებული ქონდა და აი ასე ძალიან შეეცვალა სახე და ვიზუალი და ყველაფერი რო უფრო გაალამაზა, აი მეც მინდოდა ეგეთი შეგრძნება და ნამდვილად მაქვს. ძალიან კარგი გადაწყვეტილება მივიღე.